არის ადგილი ბიბლიაში, რომელიც აი პირდაპირზე უნდა იცოდეთ კაცმა, მაგრად უნდა ახსოვდეს. ესეთი ადგილი ბიბლიაში არის, აი ევანგელიზაციის ბირთვი რო ქვია, ესეთი ადგილი მუხლი და თავი. პავლეს წერილი, რომელთა მიმართ თავი მესამე მუხლი 21-28-ის ჩათვლით. აი ეს ყველამ უნდა იცოდეს ზეპირად. მანდ არის ევანგელიზაციის არსი. არსი ხო იცით რა არის? სუშნას ევანგელია. აი მანდ არის. პავლეს ეპისტოლე რომელთა მიმართ თავი მესამე მუხლი 21-28-ის ჩათვლით. ეს კი მართლა უნდა იცოდეს და ყოველთვის უნდა ახსოვდეს ადამიანს. თუ სუფთად მუხლების ციტირება არ შეგიძლია, არსისა და რეგ უნდა იცოდე. რაზეა ლაპარაკი? თელ ბიბლიაში ეგ არის ფუნდამენტი, დოქტრინა. ეს არის იადრო, ბირთვი, არსი. აი მაგ მუხლებში ჩამყალიბებ. თუ გაინტერესებს, გადაშალეთ და წაიკითხეთ. შეგიძლიათ ვის აქ ბიბლია წამიკითხოს რომ. რომაელთა მიმართ თავი მესამე, მუხლები 20-დან 28-ის ჩათვლით. ვინაიდან რჯულის საქმით ვერც ერთი ხორციელი ვერ გამართლდება მის წინაშე, რადგანაც რჯულით შეიმეცნება ცოდვა. არამედ ათ გარდა რჯულისა გამოჩნდა ღმერთის სიმართლე, რასაც მოწმობენ წინასწარმეტყველნი და რჯული. ხოლო სიმართლე ღმრთისა იესო ქრისტეს რწმენის მეოხებით ყველასთვის და ყველა მორწმუნის მიმართ, ვინაიდან არ არსებობს განსხვავება. რა კიღა ყველამ სცოდა და მოაკლდა დიდებას ღმრთისას. ხოლო ყველა უსასყიდლოდ გამართლდება მისი მადლითა და გამოსყიდვით იესო ქრისტეს მიერ, რომელიც ღმერთმა წინასწარ დასახა მალხინებლად რწმენის მიერ მისივე სისხლით, რათა ეჩვენებინა მისი სიმართლე უწინდელ ცოდვათა მიტევების გზით, რომელნიც სულ გრძელად მოითმინა ღმერთმა, რათა წარმოჩენილიყო მისი სიმართლე აწინდელ დროში და ყოფილიყო იგი მართალი და იესოსადმი მორწმუნის გამამართლებელი. მას სადღაა სიქადული, განქარებულა, კი მაგრამ რომელი რჯულით, საქმეთა რჯულით? არა, არამედ რწმენის რჯულით. ვინაიდან ჩვენ ვამტკიცებთ, რომ რწმენით მართლდება კაცი, რჯულის საქმეთა მიუხედავად. აი ეს არის საზეპირო. მერე, ყველა მუხლი უნდა გარჩეული იქნას, რა წერია მანდ. აი ამას არ მისდევს არც მართლმადიდებლობა და არც კათოლიციზმი. მაგიტომ არიან არეული ეგელი. და პროტესტანტებმაც უკვე ნელ-ნელა უკვე დავიწყებას მიეცა. და ქვეყანასაც ეთყობა რა, მთელ პლანეტის მოსახლეობა რა დღეშია გამოშტერება არის. აი ეს არის ძალიან მაგარი ადგილი. რომ დაჭიდე რომ წაიკითხო რაზეა მანდ ლაპარაკი. რა არის ეს გამოსყიდვა? ჯულისგან დამოუკიდებლად ესე იგი, ის ჯული კანონი რა, მთელი 5 წიგნეული და 10 მცნება. მაგისგან დამოუკიდებლად. ეს გამოსყიდვა კიდე რა არის? ნუ ქართულში გამოსყიდვა წერია, ბერძნულში მაგას შეესატყვისება 3 სიტყვა, 3 მნიშვნელობა აქვს მაგ სიტყვას და აი მე ჩვენ ერთ დღეს შეგვიძლია ჩვენ მაგი გაგაგებინოთ, აგიხსნათ რა არის და როგორ არის. გაგინათება თავი იცი რა გახარებული ხარ და უკვე აღარ გახარებს მიწერი რაღაცეები ისეთი ემეებით, ხო აი მაგალითად რომელიმეს ახარებს სამსახურის შოვნა ვთქვათ, ხა ელემენტარული რაღაცაა ეხლა სიხარული თუ არის მარტო ამის სიხარულია რაც წავიკითხეთ, ხო? ასევე გახარებს ინსტიტუტში მოწყობა და რაღაცა თითქოს რაღაცა შეიცვლება შენ ცხოვრებაში. შენ ცხოვრებაში აფილი არ შეიცვლება, ცხოვრების კიბეებზე ზემოთ და ზემოთ იმედი ხარ, სადაც ტანჯვები უფრო მეტი ხდება ვიდრე სიხარულები. ზერო, აი ეს საკითხები გამიგეთ, ჩვენ რო გვაინტერესებს რით არის გამორჩეული ევანგელია, ბიბლია არის ევანგელია. ბერძნულ სიტყვას შეგნებულად ხმარობთ, მე ევანგელიას ქართულად სახარება არ ასახავს იმ მნიშვნელობას, რაც ბერძნულში არის. სახარება სხვანაირ ასოციაციას იწვევს ქართულში, უფრო ემპირიულს, უფრო გრძნობისმიერს, ვიდრე რაც განცხადებულია მანდ. და თანამედროვე ქართულით რო გამოვიტანოთ, გავრცობილ წინადადებას მივიღებთ. ეს ისეთი ამბავი არის, რომელიც სასიცოცხლო კეთილი მნიშვნელობა აქვს მინიჭებული. ევანგელია მაგას ნიშნავს. აი გააკეთა ჯვარცმაზე იესო ქრისტემ. და ეს დოქტრინა ერთ-ერთი რთული დოქტრინა არის. ისეთი სასწაულია მანდ, ეს სასწაულად ითვლება. რა არის ეს გამოსყიდვა, როგორ მოხდა, რომ ცოდვილი ადამიანის ცოდვა აიღო მამა ღმერთმა ძეზე დაადო და ეს რისხვა ძეს დაატეხა. იესოდან ძიდან აღებული აი ეს სიწმინდე სიმართლე ცოდვილ ადამიანს დაადო ეგა და გაამართლა. ხო, აი ამ გამოსყიდვას ორი მომენტი აქვს, ორი მომენტი. ერთი რომ ჩემი ცოდნები იესომ წაიღო ჯვარზე და აი რისხვა დაატყდა მას, ესე იგი მე მასე ქრისტემ აიღო და მეორე იესოს გამართლება მე გადმომეცა და გამართლებული ვარ და გაწმინდავებული. აი ეს არის სასწაული. აი ეს არის ბირთვი ევანგელიის. რა ვიცი, გესმით ხშირად წაიკითხეთ ეგა და გაიაზრეთ მედიტაცია. დამატებითი საშუალებებით შემიძლია უფრო პირადად გაგაგებინოთ. სხვა მხრივ, მორწმუნეობას აზრი არ აქვს. ეხლა წამდე სანთელი, იქ დადიხარ ეკლესიაში, ეგ არ არის რწმენა. რწმენა არის სწორედ ამის გჯერა, მიენდე მას. გამოსყიდვის გჯერა, გამოსყიდა ხო ეგ არის. მაგალითად, ანტიკურ სამყაროში მონათლობელური სისტემა იყო და მონას ან თვითონ მიეყიდებოდა ბატონს, ან გაყიდიდნენ. და იგი კარგავდა თავისუფლებას. წარმოიდგინეთ, ახლა ვიღაცა მივიდა ბაზარზე, მონათა ბაზარზე და გამოისყიდა ეს მონა.
და გამოსყიდვის რამოდენიმე ვარიანტია. ერთი გამოვისყიდე, იმიტომ რომ ვამუშაო და მერე მოკვდეს. მერე გამოვისყიდე, იმიტომ რომ გამანთავისუფლე და მესამე გამოვისყიდე, რომ საერთოდ სრულად შენ თავს შენეკუთვნე წადი. მესამე ვარიანტი გააკეთა იესო ქრისტემ. გამოსყიდვა რო წერია ქართულად მანდ. ცოდვა რა იყო? ყურე, უფრო მარტივად ვიტყვი. ძველ აღთქმაში რო წავიკითხეთ, გახსოვთ რა იყო? ესე იგი, ბაზარში ვიყიდი ცხოველს, ხოლოდ უნდა იყოს სუფთა, წმინდა. თუ მე არ მაქვს ყიდულობ ამ საქონელს, მიმყავს ეს საქონელი. ნახე, ის გამოვისყიდე, პატრონისგან გამოვისყიდე ის ხარი, მიმყავს ახლა ეს მე და ცოდვის გამო უნდა მოკვდეს ესა. ჩემი ცოდვებით ამ ხარზე გადადის და შევწირე. აი მსხვერპლეს, წირა მსხვერპლად. იესო ქრისტე, ეს იქის რა. ესე იგი, მოდის მე მონა, ცოდვის მონა, ცოდვაში რო ვარ, მე მონა ვარ ცოდვის. მას არ უყვარს ცოდვა, უყვარს ცოდვილი ადამიანი. ესე იგი, მე უყვარ ვარ როგორც მონა ცოდვისა, მაგრამ არ უყვარს ცოდვა. რას აკეთებს? იღებს ჩემ ცოდვას, ეს პირველს, აი ფუნდამენტურ ცოდვას და მერე ცოდვას თელი საქმეებით წარსული აწმოვალი, იღებს თავის თავზე, ადის ჯვარზე და მამა ღმერთის რისხვა უნდა დაატყდეს, იმიტომ რომ დაწყევლილია ეს ცოდვილი ადამიანი, უნდა რისხვა დაატყდეს. რისხვის დაწესხმის შედეგად ის იესო ქრისტეს, რასაც ატარებდა და ატარებდა სიმართლეს, გამართლებული იყო და სიწმინდეს, ის ჩემზე გადმოვიდა. აი ესე ვარ მე გამოსყიდული და გამართლებული. პავლე სწორედ ამ იმას აყალიბებს და რომელ წრეშიც ტრიალებს იმას აგებინებს. რომელ წრეში ტრიალებს პავლე? პავლე ტრიალებს რელიგიურ წრეში. ფარისევლები რელიგიის მიმდევრები არიან და ჯულითა და საქმეებით 613 კანონი ამით აპირებენ გადარჩენას. პავლე ებუნება რომ ამით თქვენ ვერ გადარჩებით. იმიტომ რომ საჭირო არის მადლი, საჭირო არის გამოხსნა, საჭირო არის გამოსყიდვა, რომელიც გეგმა ჯერ კიდე წინასწარმეტყველებმა მათ ხო წაიკითხეთ მეორე მუხლში. უკვე ძველ აღთქმაში იყო მოცემულიო და აღსრულდა იესო ქრისტეში და იესო ქრისტესი აღსრულებული პავლეს მოგვიანებით რო ხვდება იესო ქრისტეს, სწორედ პავლე არის კომპოზიციურად გამართლებული, რომ ამას გადაგებს და აგებინებს აი ფარისევლებს. ეს ერთ-ერთი უნიკალური მთელი წიგნი არის ეს რომაელთა, მაგრამ საზეპირო რო გითხარით თუ კარგად გაიაზრებთ, ეს კი უნდა გახსოვდეთ ყველა ვარიანტში. ესე იგი, რა არის ევანგელია? აქ არის განცხადებული რა არის ევანგელია და რისგან გაგვანთავისუფლა ჩვენ მაცხოვარმა და ჯულის საქმეებით ვერ გამართლდება ვერავინ. იმიტომ რომ შეიძლება ასრულებდა ყველაფერ მაგას და ადიოდე, თუმცა ბიბლიაში წერია რომ ვერამ ვერ შეასრულებს ამას. აი როგორ შეასრულებ იმას, რაც ჩამოწერილი აქვს მართლმადიდებლურ ეკლესიას კუდრების რაღაც თელი ამბები და სადღაც ერთი გაგეპარება და დამთავრებული ამბავი. მოკლედ არ არის ადამიანი, რომელიც იტყვის რომ მე ყველაფერს შევასრულებ თელ ცხოვრების მანძილზე. და თუ ერთს დაარღვევ, დაწყევლილი ხარ, იმიტომ რომ ჯულის ქვეშ ხარ. ამიტომ იყო საჭირო გამოსყიდვის გეგმა და იესო ქრისტეს ამოცანა იყო. მთელი ბიბლია ეგ არის. მიგვიყვანოს იმ ცენტრალურ ფიგურასთან იესო ქრისტესთან და ამას რომ გაიგებ და გაგინათდებათ თავი, აი ეგ არის ხარება. და გახარებული ხარ, რომ შენ განთავისუფლებული ხარ ამის ესე იგი ცოდვის ბუნებისგან გამოსყიდული ვართ ჩვენ და გამართლებული. ამის მერე იწყება ჩვენი საქმიანობა. ისე კი არა რომ ყირაზე და რაც გინდა გააკეთე. უკვე იწყება რწმენით, ამ რწმენით საქმეებს აკეთებ ახალი ადამიანია შენში. ეს არის სასწაული. და სახარება და ბიბლია არის სასწაულებზე აგებული წიგნი. სხვაგან არც არ არის სასწაულები და ეს არის ზებუნებრივი შემოჭრა აი მიწერ სამყაროში. სხვანაირად ახლა მაგის საკითხოს აზრი არ აქვს. აი ეს არის დამალული ძალიან ბევრი მოსახლეობისათვის, ხი მორწმუნე ვარ იძახის ქართველი. ეკლესიაში რო დადიხარ, ეგ არ არის მორწმუნეობა. ან სანთაც რო დაანთებ, ხატს რო ჩამოკიდავ, რაღაცა დღეს აღნიშნავ ნიკოლოზობას, მარიამობას, დღეები 1000-ნაირი. ეგ არ არის წმენის დადასტურება. ეგრე შეიძლება კაცი იძახოს რომ ღმერთი არის, რაღაცა არის. არც ეგ არ არის წმენის დადასტურება. წმენა მან ამავე დროს ბერძნულში მოიცავს მინდობილობასაც, ესე იგი გენდობი შერასაც ზიხზახი ამის. ესე იგი დაჯერებას ნიშნავს რწმენა. მთელი ასპექტებს შეიცავს ეს ბერძნული სიტყვა, რომელიც ქართულში გადამოცემულია როგორც წმენა. სადაჩანს საქართველოში რომ მორწმუნეა ქართველი, არაფერს არ ჯერა მას, ღმერთის არ ჯერა. ის თავის ცხოვრებას გააგრძელებს მაინც და დადის ისე უბრალოდ რა ელემენტარულად ინდულგენციებს აქვს ადგილი და ჩათვლებს აქვს ადგილი, როცა შენ მიდიხარ აღსარებებზე, ზიარებებზე, სანთელ და თან დაბოღმილი ხარ, დაღურემელი ხარ და ცხოვრება თავის გზით მიდის. ამდენად ეს ევანგელია მან დავიწყებულია. აი ძალიან გთხოვთ ეს ყურადღება მიაქციეთ ამას და ისწავლეთ. და აი ხმარია შეიძლება ლექსიკონებიც ყველაფერი და ეს უნდა ახსოვდეს ადამიანს. სად არის ევანგელია? რა არის ეს ევანგელია? რა არის ეს ქრისტეს ჯვარზე გაკვრა? რისთვის გაიკრა? რა ხუშტური იყო ჯვარზე გაკვრა? თუ ეს იუდაველებმა სტაცეს ხელი და დასაჯეს. არა, ეს პირდაპირ ღმერთმა ცოდვილი კაცობრიობის რისხვა დაატეხა იესო ქრისტეს ძეს. აი რატომ არის სიყვარული იესო რატო უყვართ? და მე იგი ამაღლდა, თორე ეგ რისხვა არაცდება არც ერთ ადამიანს, ვინც ქრისტეს დაიწუნებს, ესე გადავა იმ სამყაროში. ადამიანი, რომელიც რელიგიურია და ქრისტეს არ აღიარებს, ქრისტეს ევანგელიას ეს არ იღებს,
იმან არც იფიქროს, რომ ღმერთთან მივა. რისხვა მას არ აცდება, დაატყდება რისხვა. რისხვას გადაურჩება ის, ვინც აი სწორედ მიიღებს ამ დოქტრინას, რაც ახლა იყო განცხადებული 21-28 მუხლი. მესამე თავი რომელთა მიმართ ეს როიცოდეთ. ესე იგი, რატომ სწავლობთ ძველ აღთქმას, რომ მივიდეთ ჩვენი ახალი აღთქმის ბირთვთან. და ეს განცხადებულია, რომ სწავლობთ ამას ჩვენ. აი ისტორიული ანალები რაც ვისწავლეთ ახლა ჩვენ და გავდივართ, რა საჭიროა მაგის სწავლა? შეგვიძლია ჩვენ ძველი აღთქმა არ ვისწავლოთ და ახალი აღთქმა წავიკითხოთ, მაგრამ ძველი აღთქმის გარეშე ამას კარგად ვერ გაიგებს ადამიანი. იმიტომ რომ აქ განცხადებულია, ხედავთ, აი წინასწარმეტყველები რო იძახთენენო. თუ არ იცნობ, რას იძახთენ წინასწარმეტყველები, რას გაიგებ მანდ რა წერია. ამიტომ მთლიანად აი მთლიანობაში ბიბლია უნდა იცოდეს ადამიანმა ძალიან კარგად. და მიზანიც ეს არის, ხო, რომ ზოგადი გეგმა ეს პროექტი თავში ჩავიდოთ. აი მაგალითად სამედიცინო ინსტიტუტზე რო აბარებს ადამიანი და პირველ კურსზე გაივლის, ის ზოგად ქირურგიას გადის, ზოგად ანატომიას, რატო? მთლიანად ზოგადად უნდა იცოდეს ყველაფერი და მერე გარკვეულ კონცენტრაციას გააკეთებს ერთ ნაწილზე, სპეციალობა მაგალითად რომელიღაცა აი ვთქვათ პროპტოლოგი ვთქვათ სიტყვაზე, ან გინეკოლოგია. არ შეიძლება გინეკოლოგმა არ იცოდეს ზოგადი ანატომია და ზოგადი ქირურგიის საფუძვლები. და ეგრევე მანდიდან დაიწყოს ნაწილებიდან. მან მთლიანად იცის ადამიანის აგებულება ანატომია და კონცენტრაციას ახდენს ამ უშუალოდ ამ ადგილზე. დიფერენცირება ასე ხდება. მეორე ნეიროქირურგიაზე, მესამე სტომატოლოგიაზე, მაგრამ ზოგადი წარმოდგენა ადამიანის სტრუქტურაზე, ანატომიაზე აქვს. ბიბლიაც სწორედ ესეთია მთლიანი ადამიანის ჩონჩხის შედარებას გავაკეთებ, ჩვენ ამას ვსწავლობთ და კონცენტრაციას ვაკეთებთ ქრისტეზე მერე. აი ამაზეა კონცენტრაცია უკვე ევანგელიზაცია ბირთვი ახალ აღთქმაზე ჩამოვდივართ. თუ არ ვიცით მთლიანი რა არის გეგმა, დაბადება, საიდან დაიწყო ეს კაცობრიობა, როგორ შეიქმნა სამყარო, რა მოხდა, არის ცოდვად დაცემა, როგორ დაეცა ადამიანი ცოდვად, რა არის ეს ცოდვის ფუნდამენტი და რა არის ეს გამოსყიდვის გეგმა, რომელიც მთელი ეს ბიბლია ძველი აღთქმა, ეს არის ლოდინი, ხალხი გარდაიცვალა მესიის მოლოდინში. და მთელი ბიბლია მითითება არის მესიის მოსვლაზე. უფრო და უფრო ფართო ეს რაც იყო ვიწროვდება და დადის კონკრეტულ ესეთ პიროვნებაზე, იესო ქრისტეზე, ერთ ოჯახზე, ისრაელი, აბრაამი, კაცობრიობა იყო თავიდან, კაცობრიობა წარღვნას დაექვემდებარა, სამყაროს გაჩენიდან დაახლოებით ესე პირობითი ეს ისა სადღაც 1700 წლის მერე მოხდა წარღვნა იმდენად საჩინო იყო ყველასთვის, რომ სანამ წარღვნა მოვიდოდა, ერთ პიროვნებას სახელი მათუსალაც ერქვა, რომ აი ამის გარდაცვალების შემდეგ მოვა წარღვნა. მისი სახელი ამას ნიშნავს. ესე იგი, ნახეთ, სახელი ერქვა კაცს და ყველას უნდა გაეგო, ამას რატო დაერქვა ეს სახელი? რომ მისი წასვლის გარდაცვალების მერე მოხდება წარღვნა. ესე იგი, ღმერთი იმდენად მოწყალე იყო, რომ კიდე ქონდა შანსი ადამიანს მოენანიებინა. არავინ არ გააკეთა ეს. 120 წელი ნოეც გადაგებს სულიწმინდის მეშვეობით და ქრისტეს მეშვეობით 120 წელი. მაგრამ მერე შეწყდება ეს. ხდება კაცობრიობის, ესე იგი, წარღვნის ქვეშ მოქცევა და ერთი ოჯახიდან იწყება ისევ დემოგრაფიული სვლა. ამის შედეგად ვიწროვდება. ხა დააკვირდით ნოეს ოჯახიდან გამოდის სემი, ქამი და იაფეტი. ჩვენ შორდებით ქამს და იაფეტს, კონცენტრება ხდება სემზე, სემის გვარს გავყვებით. სემიდან მოდის ებრაელი ევერი, მანდიდან კიდე გავყვებით მოდის აბრაამი. ნახეთ ორი ქამთან ეს წრე ვიწროვდება, იზღუდება, ხო სუჟივაეც და აქცენტი ხდება ერთ პიროვნებაზე. ეს არის აბრაამი. 2092 წელი ძველი წელთაღრიცხვით აბრაამს ურში ღმერთი ეცხადება და ეუბნება გამოდი მანდიდან. აბრაამის იმიდან აღთქმას დებს, ხო, რიგით მეოთხე აღთქმა ჩვენ ვიცით რომ 8 აღთქმა არის თელ ბიბლიაში, პირველი ედემის, მერე ადამის, მერე ნოეს აღთქმა და ასე შემდეგ. აბრაამის, მერე მოსესი, დავითის, პალესტინის დავითის აღთქმასაც ვისწავლით მე-6 თავში რო გადავალთ და ახალი აღთქმა. სულ არის 8, ესე გაგახსენეთ. აბრაამთან დადებული აღთქმა გადადის აბრაამი, ისააკი და იაკობი. ნახეთ, ნელ-ნელა ნახეთ, აბრაამი, ისააკი, იაკობი. იაკობის ოჯახი. ეხლა უწყება ერთიდან ნელ-ნელა ისევ ზრდა, მაგრამ არა კაცობრიობა, არამედ ერთი ერი. ადრე კაცობრიობა იყო. კაცობრიობამ არაფერი არ შეიგონო, წარიხოცა მიწისაგან პირისა და აღთქმაც დაიდო, რომ აღარ გავანადგურებ წყლიდან. სისარტყელა იყო ნიშანი. მაგრამ ღმერთი თავის გეგმას ახორციელებს, ესე იგი აბრაამიდან ისევ აპირებს ახლა არა კაცობრიობასთან ურთიერთობას, არამედ ერთ პიროვნებასთან, ერთ ოჯახთან. და ამასაც ებრძვის სატანა. ესე იგი, იაკობის 12 შვილიდან ყალიბდება ერი და ამის ისტორიას ვსწავლობთ ჩვენ. აი ახლა შემოვედით, ახლა ერი, ესე იგი, იაკობის 12 შვილის ოჯახი გავიცანით ჩვენ, რომლებიც განთავსდნენ და განლაგდნენ ქანაანის ქვეყანაში. საჯულების დროს ეგვისწავლეთ, ისუნამინის დროს ეგვისწავლეთ დაპყრობა და შემოვდივართ ახლა როგორ რამ განაპირობა მონარქიის წარმოშობა.
თეოკრატია ადგილს უთმობს, ესე იგი, მონარქიას და ეს უკვე 1053 წელი მე-11 საუკუნე პირველი მეფე საულის გავეცანით ბენიამინის ტომიდან, რომელიც ღმერთის გეგმაში არ არის, როგორც იესო ქრისტეს გენეალოგიაში მყოფი. იესო ქრისტეს გენეალოგიაში ბენიამინი არ არსებობს. ბენიამინელები მანდ არ არიან. ამიტომ ეს იყო შეცდომა, როცა ხალხმა აირჩია საული და არ გაითვალისწინა ის შედეგები, ამას რა მოყვებოდა. საულის არჩევას მოყვა სამოქალაქო ომები და მართლაც მთელი 7 წელი აგერ ვსწავლობთ მეორე წიგნშიც გადავალთ. დავითი ხებრონშია გამეფებული, იქით ავენირმა გაამეფა მის 2 წლით საულის შვილი იშბოშეთი და წავიდა სამოქალაქო ომები. აი აქ საფუძველი ეყრება ქვეყნის გაყოფას ორ ნაწილად, ჩრდილოეთი და სამხრეთი. ისე სხვათა შორის ძალიან ბევრი ქვეყნები ესეა გაყოფილი. კორეა, ვიეტნამი იყო ესე, გერმანია იყო ესე. ხედავთ როგორი უცნაურია. პირველად ბიბლიაში გვხვდება ეგა. ერთი ერი გაიყო ორად. ჩრდილოეთი სამხრეთი. ერთი ერი არ არის კორეა, ერთი ერი არ იყო გერმანია. ესე იყოფა ჩრდილოეთი სამხრეთი და სხვა ცხოვრება მიდის მათ. ასე რომ ესეც ბიბლიური რაღაც რემინისცენციები გაისმის აქ. ესე იგი საული არის პირველი მეფე, მაგრამ არა ღმერთის ნების. ესე იგი ეს გამოსყიდებს გეგმაში ეს არ არის. რა გაგებით რომ ქრისტე რო უნდა გამოვიდეს იმ დაპირებისამებრ, რომელი დაპირებას ადამიანმა მიიღოს ამ 4 ბაღში. მაგრამ თვალყურს ვადევნებთ, საიდან უნდა გამოვიდეს ეს იუდას შტოდან, იუდას ტომი. ხო, ერთ-ერთი შვილი იუდა, იცით ეს იაკობის ერთ-ერთი შვილი არის და აი აქედან მოდის მეფე, რომელსაც არასოდეს კიბტრა ხელიდან არ გაუვარდება. და დავითი არის პირველი ასეთი. ხო, საული არ ითვლება. აქედან ქიშპობაც წავიდა. და უკვე დავითი მეფობს და დავითის შტოდან მოდიან სოლომონი, მისი შვილები, რასაც ვსწავლობთ მე მესამე, მეოთხე მეფეთაში. და იქით უკვე ისრაელი რო გაიყოფა 931 წელს, ქვეყანა გაიყოფა ორად, 11 ნახევარი შტო იქით გადავა, 10 ნახევარი შტო და 2 ნახევარი აქით დარჩება იუდა, ბენიამინი და ნაწილი კიდე რაღაც ერთი შტოსა, ნუ მოდი ვთქვათ 11 შტო გავიდა იქით 10 და 2 აქით დარჩა, ხო? ეს მიდის იქამდე 722 წლამდე ძველი წელთაღრიცხვით და ისრაელი ერი უკვე მთლიანად გაიფანტება მტრებში 722 წელს, ესე იგი სამარია ასურელები იპყრობენ. რჩება იუდას ტომი, რომელიც უკვე 135 წლის მერე ესეც ბაბილონის ტყვეობაში მიდის, მაგრამ ამას ღმერთი არ ანებებს თავს და სწორედ ნელ-ნელა მოდის ეს ვიწროვდება და ნახეთ ამ შტოდან გამოდის მაცხოვარი იესო ქრისტე. ეს ყველას უნდა სცოდნოდა რელიგიის მიმდევარს პირველ საუკუნეში და იესო ქრისტეში ღმერთი ვერ შეიცნეს. მთელი ბიბლია არის მითითება იმისა, რომ ჩვენ წინ არსებული იესო ქრისტე ეს არის დაპირებული მესია. მაშინ განკაცდა იესო ქრისტე და ყველა მნახა თვალხილულად ეს თანდები სასწაულებდა ახლდა იესოს. ამას ყველა უყურებდა. სადაც იესო იყო, სასწაულები ხდებოდა, განკურნება, განდევნა ეშმაკების ამ შეპყრობილ ადამიანებზე, ბრმების თვალის ახელა, მკვდრის გაცუცხლება, წყალი ღვინოთ აქცია, ქორწიში, ყველამ სახალხო დაინახა. ეს არავისგან დამალულად არ აკეთებდა ამას ეს იესო და მიუხედავად ამისა, რელიგიის მცოდნეებმა, ფარისევლებმა მაშინ ვერ შეიმეცნეს დაპირებული მესია, რასაც ახლა აქ ლაპარაკობდა და წავიკითხეთ ჩვენ, რომელთაც მესამე თავის 21 მუხში, პავლე კიდე ამათ ელაპარაკება. მაინც არა რა, მაინც დაძდევენ პავლესაც. როგორც ქრისტეს დაძდევდნენ, ისე პავლეც და ასევე ბიბლია გვასწავლის, რომ ჩვენც რო ეს უთხრათ ახლა მართლმადიდებელს მე ამას, მეც გამომეკიდებიან ქვევით. ამას არ მიიღებენ ისინი. აი ეგ არის როგორ არის დაბნელებული ადამიანის ტვინი გაოცდებით. არა დაგეხო წერია თუ კარგად დაუკვირდები ეს წერია მანდ. რატო არ იღებს ამას ადამიანი? აქ სატანის როლი ძალიან დიდია. სატანა ცდილობს რომ კარგი ვერაფერი ვერ დააკლო ქრისტეს მაგალითად, ვერ არიდა ჯვარს, ყველაფერს ცდილობდა სატანა რომ ჯვარიდან აეცილებინა, ჯვარზე გაყვრა იყო ფაქტიურად გამოსყიდვის გეგმის შესრულება. სამაგიეროდ აი ამ ქრისტიანებს აგიწტენ გზაზე და ნადირობს ახლა სატანა ყველა ადამიანს დაძლევს და გახარებული არის სადაც დაარსა რელიგიები. ხარობს კათოლიკური სახელმწიფო რელიგია როა. სატანა ხარობს როცა მართლმადიდებლური სახელმწიფო რელიგია. ხარობს სატანა რომ მღვდელთან დადის ადამიანი და არა იესო ქრისტესთან არ მიდის და არ სწავლობს. მღვდელს უსმენს დებილს, ყრუს, ბლუს, კუტიანს და თავის წესებს გამოიტანს სახში. ეს სატანას უხარია. გინდათ რომ სატანის ხელში იყოთ, დარჩით მაშინ მღვდლებთან, გინდათ ქრისტესთან იყოთ, აიღეთ ბიბლია და წაიკითხეთ. ძალიან მარტივია. აიღეთ, წაიკითხე რა. აი ესეთი კაი პირობები გვაქვს ჩვენ. გაგვანთავისუფლა ყველაფერი სისულელისგან. დაგვიდობა წერილი. გამოკვლევის შედეგად ჩვენ ვხედავთ, რომ იესო ქრისტე დანაპირებული მესია არის. თან რა თქმა უნდა ჩვენ ახლა განკაცებულ პერიოდს ვერ მოვესწარით. მაგრამ ვინც მოესწრო, იმან ხო ჩაიწერა და გადამოგვცა. ამდენად მე მჯერა და ვენდობი, ვინც ჩაწერეს არ იტყუება. არ იკადრებს ხომ 12 მოციქულიდან 2 მაინც პირწმინდად მისი მოციქული იყო მათე და იოანე, რომ ასეთი ტყუილი იკადროს, რომ რაც არ არის ის გაასაღოს არსებულად. ამდენად მე ვერ მოვესწარი თვალყილულ სამყაროში განკაცებულ ღმერთს, რომ მასთან ყოფილიყავი და მომესმინა და ხელი მომეკიდა და მოფერებოდი, მაგრამ რაც ჩაწერილია მე მჯერა. მაგრამ აი ისინი ხომ მოესწრენ.
მოესწრო ხო იქ სულ ფარისევლები იესო ქრისტეს ხო ეკამათებოდნენ სადუკეველები ფარისეველები ზილოტები ყველა დაძლებდნენ გამუდმებულად ეკამათებოდნენ მაგას ფარისევლებია მოსეს ჯულის დამცველები და რო თავს იქებდნენ რომ ჩვენი მამა აბრაამია და ეუბნებათ მამა თუ თქვენი აბრაამია მაშინ მეც უნდა დამიჯეროთ კაცო ის ლაპარაკობს ჩემზეო აბრაამი მართლაც იესო ქრისტეზე არ ლაპარაკობს დავითი იესო ქრისტეზე არ ლაპარაკობს თავის ფსალმუნებში არ წინასწარმეტყველებს მაგის მოსვლას ისაია არ ლაპარაკობს ირემია წინასწარმეტყველი ირემია ეს წინასწარმეტყველი იესო ქრისტეზე მითხარით რომელი ძველი აღთქმის წინასწარმეტყველი არ წინასწარმეტყველებს იესო ქრისტეს როგორც მესიის მოსვლას და გამომსყიდველსაც თითქმის უყველა კითხვა ფარისეველი რას კითხულობს პასუხი ფარისეველი ამას არ კითხულობს ბიბლია მან ისევე გადადო გვერდზე მოსეს ხუთწიგნეული როგორც დღეს მართლმადიდებლობას გადადებული აქვს ბიბლია და ძირითადად კითხულობდნენ წმინდა მამების წმინდა დღიურებს მათი გაგებით და იქიდან ამოაქვთ ყველაფერი და ჯოქში ასაღებენ ამას ბიბლიაში ისინი არ იხედებიან რომ ბიბლიის შედეგად სამღვდელო ინსტიტუტი უნდა გაუქმდეს მაგრამ ამაზე წავლენ ისინი მე რა ეშველებათ როგორ გასუქცნენ როგორ დაიმშვენონ ლოყები ჯიპებზე როგორ იარონ მე აი ფარისევლებსაც არ უნდა და თეგა აი როგორ თანადროულია ხო არაფერი არ შეცვლილა მეგობრებო არაფერი გარდა იმისა რომ ის პერსონაჟები რეალური პერსონაჟები რომელიც ბიბლიაშია მოცემული და ვკითხულობთ დღეს ჩვენთან არ არიან მარტო ეს არის განსხვავება სხვა მხრივ კი ადამიანები მაშინაც და იქაც ერთი და იგივეა მაშინაც იესო ქრისტეს დახვდა რელიგიური ხალხი რომელსაც ჰქონდათ მოსეს ხუთწიგნეული ბიბლია ესე იგი ძველი აღთქმა მაგრამ ძველ აღთქმაში ვერ ამოიკითხეს იესო ქრისტესა და ჯერ არ იწერება ახალი აღთქმა ახალი აღთქმა არის დაწერის პროცესში იესო რო დადის მარტო ძველი აღთქმა არის ესე იგი 39 წიგნის ჩათვლით და ეს ყველა ლევიტელისთვის და ფარისევლისთვის ნაცნობი და გასაგები იყო მათ უნდა ამოეკითხათ და გაეგოთ და შემოწმებინათ რომ სრუ ხომ არ არის ეს კაცი რო დადის და იძახის მე მესია ვარო მე ვარ ქრისტეო მე ვარ ღმერთიო მე და მამა ერთი ვართ ამას იძახის ეგ ხომ რაც ჩაწერილია ჩვენთან ხომ მაგასაც იწყოდა ესე იგი რასაც იძახდა იესო მოისმინა იოანე მახარებელო ჩაგვიწერა სული წმინდის მეშვეობით ესე იგი რასაც ჩვენ ვკითხულობთ ამას იძახდა იესო რეალურ ისტორიულ გარემოში ფარისევლებთან მაგრამ ისინი არ უჯერებდნენ და იგივე სიტუაციაში ვართ ჩვენთან ბიბლია არის თუ არ დაუჯერებთ თქვენს აღმოჩნდებით მაგ დღეში თუ დაუჯერებთ გადარჩენილი ხართ რას აირჩევთ დავიჯეროთ რა წერია თუ არა თქვენი არ ვიცით მაგრამ მე მჯერა რაც წერია მე მჯერა რომ იესო ქრისტე ჩემი ცოდვების გამოსასყიდად მოვიდა არა მარტო ჩემი კაცობრიობის მაგრამ მე იმიტომ მჯერა რომ პირადად ჩემი ნამდვილად ვიცი რომ გამოისყიდა სხვა მსხვის ეიცოდეს ამ წიგნს ეს მითხრა რომ მე ჩემი პირველყოფილი ცოდვა და ადამიანში დაბადებული ესე იგი სიკვდილს დაქვემდებარებული ამისგან გამომისყიდა საჩუქარი ეს მადლია დაუმსახურებელი ჩემზე არ იყო ეს დამოკიდებული და აი ასე ამან დაიტეხა რისხვა მამა ღმერთისა რომელიც მე უნდა დამტეხოდა თავზე აი ეს რო გადამარჩინა აი ეს არის რომ ახარებს აი ეს არის ევანგელია აი ეს ამბავი გავიგე ბიბლიიდან ამის მერე მოდიდან ვიქნები გახარებული სამედიცინო ინსტიტუტში მოწყობა უხარია ადამიანს ხო სამუშაოზე მოწყობა უხარია თქვენ არ გიხარიათ რომ სიკვდილიდან გამოგისყიდათ ღმერთმა ეს არის მთავარი ეს დარჩენი ყველაფერი აქ დარჩება დარწმუნებული ხართ აი ეს რომ თქვენში გამჯდარი არის მაშინ ჩათვალეთ რომ თქვენ მორწმუნე ხართ თუ დარწმუნებული არ არის თქვენი რწმენა წყალს გაატანეთ ეს რწმენა არ არის ეხლა რაღაცა არის ხო აი ღმერთი არის ეს არ არის რწმენა არის ევანგელიის რწმენა გააქვთ ეს როგორ გექნება თუ ეს არ წაიკითხე განკაცებული ესო ჩვენთან ამ წუთში არ არის იგი სული წმინდის მეშვეობით ჩვენ გულში შემოდის ლაპარაკობს ჩვენით ძალიან ადვილად აი ეს რწმენა თუ გვაქვს კიდევ ვიმეორებ და რწმენა მოიცავს ბერძნულში ორ რამეს ესე იგი საკუთრივ რწმენა როგორც გამტარი დაჯერება იმისა რომ იესომ რაც გააკეთა და ამავე დროს არის ამაში დავერიე რუსულად და დაჯერება ნდობა მინდობილობა გენდობი წამს და გენდობი და როცა შენ იძახე მორწმუნე ვარ და არენდობი კაც ჩაითვლები ქრისტიანად მაგალითად ქართველები იძახიან მორწმუნეები ვართ და აკეთებენ სულ სხვა რამეს თუ წამს იმისი ვისაც ღმერთი ქვია მაშინ იმას უნდა დაელოდო წამს რომ ღმერთი არის ცოცხალი არსება და ყველაფერს ითვალისწინებს მაშინ ისიც უნდა მიენდო მას რომ შენი მაგალითად რუსებთან ამ შემთხვევაში თქვათ ჩავარდნა ეს ღმერთის ნება და მიენდე მას სარაჩანს ხო შენ იმას აგინებ ლანძღავ მსგავს არაკეთებდა ისრაელიერი როდესაც ბაბილონის ტყვეობაში წავიდნენ არაგინებდნენ იმათ პირიქით მათთან ერთად თანამშრომლობდნენ იყვნენ მათთან და ღმერთს დაელოდნენ და 70 წლის მერე ღმერთმა დაართო ნება და გამოვიდნენ იქიდან თუმცა ყველა არ გამოსულა ისე იყვნენ შეყვარებული იმაზე დარჩენილი როგორც მაგალითად ქართველებიდან ბევრი არ გამოსულა რუსეთიდან 1,800,000 ძალიან ტკბილად არის რუსეთში იქა არ ჩამოსულან საქართველოს საცხოვრებლად ისმის კითხვა თუ ჯოჯოხეთში იყო რუსეთთან ერთად ცხოვრობდნენ და ყველა ეს ხალხი დარწმუნებული რომ ამას იძახდნენ დღესდღეობით 800,000 ქართველი რატო არის რუსეთში
წამორა იქიდან რა, განთავისუფლებულია საქართველო. რუსული იმპერიისაგან საბჭოთა კავშირი აღარ არის. რატო დარჩი იქ? აი ანალოგიური მოვიდა ბაბილონში ხალხს. ისე შეეჩვენენ ბაბილონის კეთილ ცხოვრებას, რაღაცას რა გაატყავებული ახლა ისრაელში წასვლა ვის უნდა? და 50000 კაცი მოდის და მართლაც აი გაცამტვერებული ქალაქი უნდა ხელახლა ფეხზე დააყენო. აქაც ახლა გააღლეტეთ საქართველოში, ახლა ქართველი მაგრად არის პავლეაშვილები, ისინი რესტორნები აქვს რაღაცა, რა უნდა საქართველოში? ნახეთ რამდენი ასოციაციები არის ბიბლიურ შუქზე, მე რამდენი რამეს გაიგებთ. ამიტომ მორწმუნე არ ქვია ადამიანს, რომელიც ჯვარი ჩამოიკიდა, ხატი აქვს სახში, სანთელი და არ მიენდობა იმას. ამიტომ საქართველოში მორწმუნეობა ეს პიროვნული რწმენა კი არა, ქართველი მორწმუნეა იესო ქრისტესი. მას აქვს ერთობლიობა, ქართული ეკლესია, რასაც ქადაგებს, აი მის რწმენა აქვს მას, მღვდლის, მამების, ტრადიციების, საქართველოს ისტორიის, ხატების, მკვდრების და წესების. მკვდარს რა წესები უნდა აუგო. როდის რა უნდა გააკეთო, ჯოჯოხეთში რო არის, იქიდან უნდა გამოიყვანო ლოცვით. მერე რაღაცა გარკვეულ დღეს თუ არის ლოცვები, ჯოჯოხეთში დარჩება. სააწერი ეგ ხალხო. იმიტომ არის ამოტრიალებული ყირაზე საქართველო. კიდევ ერთხელ დაგარწმუნოთ, რატომ არის ძველი აღთქმის წაკითხვა უპრიანი, გონივრული და აუცილებელი. მთელი ჩონჩხი მაქვს, ისევე როგორც ზოგადი ანატომია რო ვისწავლე მე, კონცენტრაციას ვაკეთებ თქვა გინეკოლოგიაზე. ხო, ამის სპეციალისტი ვარ. მაგრამ მე ვიცი, შემიძლია რაღაცა თქვა, რომ გადავაბაროე სხვა იმას, ზოგად ანატომიიდან გამოსული. ასევე მე ვიცი ბიბლიის მთელი ჩონჩხი და კონცენტრაციას მე როგორც აი ესეთი საყვარელი, თუ შეიძლება ასე თქვას, პროფესიონალი მედიტირებული ვარ ახალ აღთქმაზე, ევანგელიაზე, იესო ქრისტეზე, ჯვარზე, ჯვარცმაზე. და აი ამ წერილებით უკვე ჩვენ ახალი ადამიანის დოქტრინა შემოვიდა, რომ ჩემში იბადება ახალი ადამიანი. სული წმინდის მეშვეობით. აი ეს არის მთელი ბიბლია, სხვა კი არაფერი. აქედან შემიძლია ვთქვა, რომ მე ჩემ თავს ვწოვ მორწმუნე. მე მწამს იესო ქრისტესი და წმინდა წერილისა. მან რაც წერია. აი მე ვარ მორწმუნე. ქართველი სხვა არ ვიცი, რატო უწოდებს თავის თავს მორწმუნეს, თქვა გიგანაძე, შიულაშვილი მე არ ვიცი. შიულაშვილიდან არასოდეს არ მომისმენი ევანგელია მე. არასოდეს, აი ისე კვდება კაცი, მე მისგან ევანგელი არ მომისმენი. რატომ ახარ ქრისტიანი? რა არის ქრისტიანობა? ეგრო თქვას, მან აღარ უნდა იყოს უწმინდესი და უნეტარესი. უნდა იყოს ბიბლიის მასწავლებელი. ძალიან მოკაზალებულ საფეხურზე უნდა ჩამოვიდეს და დაკარგოს ის ფუფუნება, რელიგიური კომფორტი, რომელშიც იმყოფება მოყოლებული აგერ 80 წელზე მეტი. სტალინიდან მოყოლებული და დღედაღამე 21 დეკემბერს პარაკლის უხდეს სტალინს. სტალინზე შეყვარებული კაცი. იესო ქრისტეზე საერთოდ არაფერს არ იცახის. ამას იესო ქრისტე არ უყვარს, იმიტომ რომ არ წამს, რომ ეს ღმერთი იყო. დარწმუნებული რასია. მუდმივად ახლა სტალინის ლოცვები და სტალინი და სტალინის პარაკლისების გადახდა 21 დეკემბერს, აი სასაულია პირდაპირ. ხატები მაგისი და ბოლოს მაგის გაწმინდავება. რა უფლება გაქვს შენ აქედან ვინ უნდა გააწმინდაო? გამორიცხეთ ეგა. არ არსებობს. აი ძალიან რადიკალურ რამეს ვიტყვი ახლა, აი ძალიან რადიკალურ რამეს. არ იფიქროს არავინ ქრისტეს რწმენის გარეშე სამოთხეში გავიდეს. გამორიცხეთ ეგა რა. აი რადიკალურად ვიმეორებ ამას. ვერც კათოლიკე, ვერც მართლმადიდებელი, ვერც მორმონი, ვერც ეღოველი და ასე მსგავსნი გამორიცხულია ეგენი რომ გარდაიცვლებიან. თავიანთი ამ დოქტრინის წმენით უნდა ქრისტესთან არ მოხდეთ. ცათა სასუფეველი მამგათი დაკეტილია. მათ ესენი არ იციან. იესო ქრისტეს ეგენი შეურაცხყოფას აყენებენ. როცა ღმერთად არ თვლიან, არ იციან ევანგელია რა არის და საერთოდ ევანგელიის თანდათან ისევე როგორც ბიბლიაში მთელი რიგი კაცობრიობა იყო და დავიწროდა, ასევე ქრისტიანული გაგებები ვიწროდება დღეს პლანეტაზე. და სამაგიეროდ ფრთები გაშალა რელიგია. რელიგიური აღორძინება საქართველოში, რუსეთში, აღმოსავლურ ქვეყნებში, აი ქუხს დამძვინვარებს არაბული სამყარო, აი მუსლიმი რამორწმუნეები არიან, რაც აირეკლება მათი წვერებში, რამაზანებში, ქუდებში, ჩაცმაში, ტანსაცმლში აირეკლება რწმენა. გულში კი არ არის ქრისტიანობა, არც ტანსაცმლით ხასიათება, არც ქუდით, არც ულვაშით, არც ხატის გაკრით. ქრისტიანობა არის გულისა და გონების 180 გრადუსით შემოტრიალება. აი ეს არის ქრისტიანობა. და რა გაცვია, ამას მნიშვნელობა არ აქვს. აბსოლუტურად ტანსაცმლის მნიშვნელობა არ აქვს. სხვა რელიგიებში ტანსაცმლის მნიშვნელობა აქვს, ჯდომას მნიშვნელობა აქვს. ეკლესიაში რო შეხვალ როგორ უნდა იდგე, ხელი სად უნდა დაიწყო, ხათან როგორ უნდა დადგე, პიჯვარი როგორ უნდა გადაიწერო, სწორად დაჯდეს, სწორად ადგე. წმენა დაიყალება აი ამ რიტუალებზე. მართლმადიდებლობაში და კათოლიციზმში. აი ამას ბიბლია არ ადასტურებს, მეგობრებო. ამიტომ ბიბლიური წმენა ყველასთვის არ არის, ეს რჩეულთა ხვედრია. კიდათ რჩეულნი იყვნენ, ისევ როგორც ინსტიტუტში ყველა ვერ მოხდება. სურველი ყველა მთელ საქართველოში, სურველი ყველა, მაგრამ კონკურსი განაპირობებს ვინ მოხდება და ვინ არა. სურველი შეიძლება იყოს 100.000, 200.000, მაგრამ მოხდეს 27.000. ზუსტად ასევეა ბიბლიაშიც. სურველი ყველა არის სამოთხეში, კითხე, აბა ვინც ვის არ უნდა სამოთხეში შესვლა. არ გეგონოთ რომ ყველა მოხდება იქა. აი ამ რიტუალებით, ამ იმეებით, ამ რაღაცა შენი რელიგიურობით იქ ვერ მოხდები. შენ მოხდები შენი გულით, შენი სიყვარულით, შენი რწმენით იესო ქრისტესადმი. და იესო ქრისტემ რა გააკეთა? ეს უნდა იცოდეს ადამიანმა.
სწორედ იესო ქრისტე ახლა სადაც არის განცხადებული ფენომენი, ძველ აღთქმაში სწორედ ეს არის. ვინ ატარებს მის სახეს, წინა სახეებს სწავლობთ ჩვენ ახლა. ძველ აღთქმა არის იესო ქრისტე წინა სახეები. ახალი აღთქმა არის კონკრეტულად იესო ქრისტე ირგვლივ ტრიალი, განსხეულებული ისტორიული კონკრეტული გარემოში, თანდათან ჩამოდივართ მე-11 საუკუნიდან პირველ საუკუნეში, ძველი წელთაღრიცხვის 6 წელს ქრისტე დაიბადა, განკაცდა ასე ვთქვათ და 27 წელს ახალი წელთაღრიცხვით ჯვარზე იქნა გაკრული. სულ დაყო მან 33.5 წელი დედამიწაზე. 33.5. ამას აქვს შედინიშულობა. მთელი ბიბლიიდან მაგალითად თქვა რომ ყველაფერი დამავიწყდა. გეპატიება, მაგრამ ეს ადგილები უნდა იცოდეთ. აქ არის ევანგელიის არსი. რა არის ევანგელია?